დღეს ავხსენვართ სიდის ოჯახში. ხო და აი ეს კაცი იძახის სატელევიზიო იქით. ისინი მეგობრები, ჩემი სიდის მეგობრები არიან, გეგოს მეგობრები არიან. ამათენაცოლო ჩემი ცოცხლე, კაი ხალხი არიან. აი ეს კაცი არის ძალიან უმაღლესი ადამიანი. ამ კაცმა გააკეთა დიდი საქმე ჩემ ოჯახში, ენაცოლოს ჩემი სიცოცხლე. გოგიტა ქვია, საყვარელი ადამიანი, ვისაც დაკიდებათ მერე საქართველოში გათბობა, სიყვარული, სიხარული, აი კაცი აკეთებს ყველაფერს გენაცოლეთ. ისევ და ისევ აი ეს შემოვყვები. ჩემი სიდის ძმაკაცები. ხალხი დამსახურებაა ჩვენ არ გვარია რა. ვენაცოლე ამ კაცს. გენაცოლე. აი ქართული სული, ქართული გული, ქართული ეშხი, სიხარული, სიყვარული. გაიხარე ჩემო გავაგებოთ იქ რა. ერთი ძმა ეს სიდის მამიკო არის, გოჭა ქვია. ველი მოჭიდავე, საყვარელი ადამიანი. ჩემო გოგა, ეს არის მესამე ძმა. კაცში ვერ ეტევა, მაგრამ გამოიხედე. გამოიხედე თვითონ. ამ კაცმა ისეთი ხალხი მოიგონა, რომელიც მე გენაცოლეთ, თქვენ იჭირებთ? იმათ სულებს ვერ ატოვებთ თქვენ. აი დღეს მაგამ გეიგო, ჩემო კარგებო, ხო, იმათი დამსახურება ყველაფერი. მე ასე ვფიქრობ. მე სიცოცხლე, სიცოცხლე გაიმარჯვოს. ასე ვატრიალებ, იმიტომ რომ მასია ჩემო კარგებო. იმათ ტყიას გული მიუშვეს.